მე ახლა ვიმყოფები სენაკში და თქვენ ხედავთ ულამაზეს შენობას. ეს არის სენაკის აკაკი ხორავას სახელობის თეატრი. კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მიენიჭა ამ უნიკალურ შენობას. ჩამოვედი, რათა მაყურებელს ვაჩვენო, თუ როგორი რეკონსტრუქცია ჩაუტარდა ამ ულამაზეს თეატრს. მე ვარ დარწმუნებული, რომ ძალიან, ძალიან მოგეწონებათ ეს ყველაფერი. გამომხევი. მოგესალმებით. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩვენს თეატრში. ძვიფასო ტელემაყურებლებო, მე უნდა გაგაცნოთ სენაკის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი, ბატონი ირაკლი ადამია. მომიყევით, რა ხდება თქვენთან თეატრში? ჩვენს თეატრს მომავალ წელს უსრულდება 140 წელი. 2008 წელს თეატრს მიენიჭა კულტურული მემკვიდრეობითი ძეგლის სტატუსი და 2015 წლის ბოლოს დაიწყო თეატრის სრული რეაბილიტაცია. ძალიან კარგი. წამოგზავნით. აი ამ დარბაზის ძალიან ლამაზია. მოხატულობა ეკუთვნის დიმიტრი ბარქაიას. ეს ადამიანი გახლდა ერთი პერიოდი თეატრის დირექტორი. რა სილამაზეა. ესენი არიან მუზები სხვადასხვა საკრავებით. ფაქტიურად 2008 წელს რუსის აგრესიამ თეატრიც დააზიანა. ფაქტიურად თეატრიდან მოშორებით 2-3 მეტრის მოშორებით ჩამოვარდა 200-300 კილოგრამიანი ბომბი, რომელიც აფეთქდა. ჩვენ და საუბედუროთ იყო მსხვერპლი ადამიანების, მაგრამ შენობა, ნაგებობა საგრძნობლად დაზიანდა. შეიქმნა სავალალო მდგომარეობა. 2008 წელს შენობას მიენიჭა კულტურული მემკვიდრეობითი ძეგლის სტატუსი და შემდეგ, რა თქმა უნდა, საქართველოს ძეგლთაცვის სააგენტომ განიხილა ეს საკითხი და ქართულ ჯგუფის დახმარებით დაიწყო 2015 წელს დაიწყო სრული რეაბილიტაცია სენაკის აკაკი ხორავას სახელობის თეატრი. ანუ საფუძვლიანად? საფუძვლიანად. ფაქტიურად ეს არის საშვილიშვილო საქმე, რომელიც მართლა ჩვენ მადლიერების მეც არაფერს არ გამოვთქვამთ, იმიტომ რომ ეს მართლაც უდიდესი საქმე გაკეთდა. ალბათ მოგიხსენებათ, რომ ამ რეგიონში ეს ასეთი შენობა ფაქტიურად არ დგას და ეს ნიშნად იმისა, რომ ამ კუთხეში, რა თქმა უნდა, არის ინტელექტი, ამ კუთხეში არის კულტურა და ამ კუთხეში ცხოვრობენ ხელოვანი ადამიანები. მოკლედ, იამაყებს სამეგრელო და სენაკი აი ამ თეატრით. რა თქმა უნდა. პარტერი ვაჩვენოთ მაყურებელს. აუ, რა ლამაზია. ძალიან ლამაზია. ეს მხატვრობაც ეკუთვნის ბატონ დიმიტრი ბარქაიას. სენაზე შეგიძლიათ ახვიდეთ. 1959 წელი. ნუ სიმბოლური იქნება კონსტანტინე გამსახურდიას ერთ-ერთ პატარა ეპიზოდს წავიკითხავ. შორენა ჩამოვიდა კედლიდან. ხატაური ფარჩის კაბა ეცვა შავი. თავთუხის თაველებს ესროდა უტას, ყაყაჩოებსა და თავთუხის თაველებს. მოკლედ, ეს წავიკითხე, წარმოიდგინეთ 84 წელს, როცა ვაბარებდი თეატრალურში და ეხლა თავისით მოვიდა. ძალიან დიდი მადლობა. მე ვისურვებდი, რომ აი აქ ამ სცენაზე ბევრი პრემიერა გაიმართოს. ჩემო ძვირფასო საყვარელო მეგრელებო, ჩემო ძვირფასო მაყურებელო, მე დროებით გემშვიდობებით. რა თქმა უნდა, ჩემი გადაცემა გრძელდება და ძალიან ბევრ საინტერესო ამბებს გიჩვენებ.